მოგესალმებით, ეს არის ნახევარფინალი მატჩი ბეკარე და პიჯი. ალექს კოკოკო ელოდება და ვნახოთ ვინ მოიგებს თასს ალექს კოკოკო. ბეკარე ან პიჯი ან ალექს კოკოკო. ვნახოთ, ვუყუროთ ეს მატჩი ბეკარე და პიჯი. დაიწყო ეს მატჩი, ახლა დაიწყება. Начало. Игра будет довольно. აი, Вот и свисток. ბეკარეს აქვს ბურთი პირველი მატჩში. Деликатно сыграно. ვაიმე, ისე ფორმები შემიშალა, ეს არის პიჯი დარტყმა! დარტყმა კარიდან. და გაგახსენებთ, Попытка ალექს найти целевого игрока. უკვე მზად არის Вернули владение. მატჩი, ყველა მატჩი. Красивый длинный пас. ზაჰი დარტყმა! დარტყმა კარიდან. Удар от ворот. Игра в короткую в спину. Проталкивает мяч вперед. კონტე. სანა. Нужно рисковать. ავიდა, აი, სად დაარტყა, რა დარტყმა ეს? Длинный бросок. Давление привело к ошибке. Ищут варианты. როიე წავიდა და სანას ვერ მისცა. Начальная четверть часа завершена. Команды стремятся установить контроль. წავიდა, დარტყა. ვერა. Длинный пас вперед. О, они сейчас теряют преимущество. Прекрасная работа ног. კონტე. არ, ისა. კი. ზაჰი წავიდა. Проведение мяча вперед. წავიდა მენზაჰი დარტყა! Какой потрясающий сейв! Вратарь только что спас команду. Позиция сзади. და ისაჰი დარტყმა, დარტყმა კარიდან. Мощное усиление, но просто не хватает точности. კამარა. კონტე წავიდა. Тяжелый მეკარეს დარტყმა, არა, იყო კარიდან კიდევ. Отличный результат. Длинный бросок. ის რა კაი გრძელი პასი იყო. Проталкивает мяч вперед. სანა. სანა წავიდა შეტევაში. კონტე, კონტეს აქვს შანსი, მაგრამ ბეკარე გამარზა. და ბეკარეს აქვს შანსი ახლა, რადგან კუთხურია. არა, პიჯი აგრძელებს შეტევას. არა, არ აგრძელებს. Отбивает мяч вперед. ანუ დაიწყო შეტევა. მენძაჰი. წაართვე, მგონი კი წაართვეს, მაგრამ ჯარიმა ნახოთ ახლა. პიჯის აქვს შანსი, მაგრამ ყოველ დარტყმაზე ალექს კოკოკო ლიგაში ყოველ ისა იმაში იტანს არა შტანგა. ვერა. ზურად გამოიყენეს. Попытка найти целевого игрока. ეს Свободный удар по центру კონტეს რა პატკატი გაო. Желтая карточка. და ჯაილურმა მიიღო წითელი. კონტე დარტყმა მეკარე აგბესი. ოჩა. Длинный пас вперед. Давление привело к ошибке. კონტე წავიდა დარტყა მეკარე კიდევ. სანა აწოდებს კამარა. პენალტი არ არის, 6 წუთი არის დამატებული. Хороший длинный пас. ფერე და პირველი ტაიმი მართლა. Мы с нетерпением ждем еще лучше. აბა, პირველი ტაიმი დამთავრდა ანგარიშით 0-0 და დაიწყო მეორე ტაიმი. Начинается второй тайм. ჩკონტე ამ მატჩში ერთი ზამენაც არ იყო, მგონი მე არ მახსოვს. დარტყმა კიდევ მეკარე. Это мастерство вратаря. ვაიმე. Хороший сквозной мяч. კამარა. არა, ეს ჯარიმა. და კიდევ ყვითელი. კონტე ჰყავს. დაატყა და გოლი! გოლი, ჩკონტეს გოლი! Вот и мяч. ოფსაიდი. Проведение мяча вперед. ზაჰი დაატყა გოლი 1-1. ისაჰი 1-1. ისაჰის კაი გოლი იყო რა. 1-1-ზე გავიდივართ, გოლი გავიტანე. Возможно, удастся зайти за оборону. გაიჭირეს მან აი ადამიანი ზაჰი. აქ ვაიმე ზოჰი! რატომ კარგი. Можно было поразить цель с такого расстояния. Глубокая передача. Опасность, отмени ее на данный момент. ისაჰი. წავიდა ზაჰი დაარტყა შტანგა. Хороший сейв. 1-1 ანგარიში. ფრეა. Отбивает мяч вперед. ბროიე. როიეს ბურთი უყვარს და ბურთს უყვარს როიე. Лишены владения. Отбивает мяч вперед. Хорошее движение мяча и достойная позиция. როიეს უყვარს ბურთი რა, ასე ვთქვა. და ჩკონტეს. პატკატია და ჯარიმა. წითელი ჯაირი Основываясь на этом вызове, вы бы совсем не удивились, если бы судья потянулся к карману. და აა, კარიდან. Промахнулся всего на дюйм. 73 წუთია და დანგო კარიდან ახლა. Игры из вратаря. მენძა. Плохое არა, როიე. მართლაც როიეს უყვარს ბურთი. და ბურთი უყვარს როიეს. Прекрасно читает игру. მეკარე. Относительно спокоен. არ სჭირდებოდა, რადგან დარტყმა კარიდან იქნებოდა. მენძაჰი წავიდა. დაარტყა. დაარტყა მენძაჰმა და სეივი აიღო მეკარემ. მენძაჰი ბურთისკენ მიდის. ზაჰი წავიდა, დაარტყა ვერა. დარტყმა 300. Пенальти. აქ პენალტია და პიჯის აქვს ძალიან კაი შანსი. მენძაჰი არტყავს. მენძაჰი დაარტყმა, დაარტყა და კუთხურია. მეკარემ აიღო. ოფორი აწოდებს. Готовится ჩააწოდა ისაჰი. ვერა. დარტყმა თამაშგარე იქნებოდა, მაგრამ აი არც შეეხო. ხუთ წუთი არის დამატებული. და პენალტები იწყება. ბავ, ნახოთ. პენალტები. ჭკონტე არტყავს დაარტყა. Какой пенальти! სამასა. მენძაჰი არტყავს დაარტყა კიდევ სეივი. Стойки! სები დაარტყა და სამი. რაღაცა აი ესე ერთი ცუდი მოხდა ბეკარისთვის და ანუ აი იმსაც მანახა რომ აი რაღაცა არასწორად გააკეთა, აი ანუ საჯის ისა იყო აქ FIFA-ს პრეზიდენტი რომ არის, საერთოდ არის FIFA-ს პრეზიდენტი კი არა არის კოკოკო ლიგა ვინც გააკეთა და ეხლა ნორმალურად თამაშობენ. 2-0-ია პენალტებში. პენალტები ისა თავიდან დაიწყო. კაი აბა. ფერნანდე არტყავს. დარტყმა. შტანგა. 2-0-ია პენალტებში. დემბელე. დარტყმა მეკარე. 2-0. მარიე არტყავს. და დარტყმა გაიზარდა. აქ ხლა. თუ ყოლს გაიტანს, მაშინ всё, ბეკარისთვის ყველაფერი ცურია. დარტყმა! და 3-0 პენალტებში. ეხლა ითამაშებენ ფინალი პიჯი და ალექს კოკოკო! ეს საინტერესო მატჩი იწყება და უნდა ვნახოთ. იქნება. და უნდა ვნახოთ.